Sulotsa vlilo molsos 10 წლის იუბილეს და ძალიან ბევრ წარმატებას ოსურვებ. Ვინაიდან და რადგანაც ახლა პანდემია რასაკვირველია ცოტა შეფერხებულად ვართ ამ ამბავში, მაგრამ რა თქმა უნდა, როდესაც ღია და როდესაც ხალხს გვაქვს საშუალება რომ ვიაროთ, რა თქმა უნდა, ხშირად ვსტუმრობ და ძალიან კმაყოფილი მოვდივარ ხოლმე და რაც თავარია ძალიან ბევრ პოზიტივს და სიტყვას ვღებულობ ამ ვაჭრობის პერიოდში და მოკლედ ძალიან ბევრ წარმატებებს გისურვებთ.